მოგესალმებით ყველას გამარჯობა. მომასწრო ფიცე? ხალხი ყავთ? უკნიდან ადგებით. ხოსთან. მოდი ვარ ბიჭო სტრიმი ჩავთე. ჰელო. მოიცა. ტოპი. მალე ხოსთი უკნიდან. Дэн дамо минус. Минус 8 მომცა მან ჩიო. Минус ინდია თა. Кейди, ჩეჩე, стейди. Чичима. Ого, чичима. Дайца. Стримс ისეთ საინტერესო რაღაც დავაწერე. ხო, ერთი დაახლოებით 6-7 საათი ვითამაშებთ რანჯზე და მე დავმარცხავთ ყინულის ემოტრს. ებატონო, 7 ლეველზე. როცა ვითამაშებთ 6-7 საათი რანჯს, მე დავმარცხავთ 7 ლეველზე ემოტრს და ამიტომ დარჩით და უყურეთ. მოიცა გადავაზიარე. გამომიგზავნე რა მაშ მესენჯერში. Page დავდე და გაზიარე. Page დავდე და გაზიარე.
მერე გადააზიარებინა ახლა ამაზად ახლა გავიდა. მამეთ ბუტკემში ჩასვლა ღირს? მამეთ რატო არ ღირს? მაგრამ ფერი და ისი ხო არ ჯობს უფრო. გოსტა გამარჯობა. გოსტა ფერი და ისი ხო არ ჯობს? ფერი და აუ ძალიან გავც ბიჭო გოსტა სატომო. წადი. აუ რატო ბიჭო წამოაქ ჩავიდით კაი. არა იქ წამოდით ბიჭო. დად მითხარი. კამპონში? აუ აი მოვა. გააზრია თავა. აკუია თუც კამპონგი ხო კამპონგი. ბუტკემს და ფერდაის და არის შენაც სპოტი ხო? არა შეჭია სახელებიც არ ვიცი. ის ვინ იქნება კამპონში ვინ უნდა იყოს? მამეთ ხა არ იყოს ლიარი ტამადა ძალიან ისეთი რომ ბუტკემს დავიტანდით რომ რამე დავიმხოთ კისერს კიაც როიალ პასაჟი მე და შემიყავით ის გამარჯობა ყველას გამარჯობა ვინც ხა შემოხვდით არხი და subscribe-ით მეუბნებო გამოვიწერდა დავალაიქოთ რომ მეტი და მეტი რაღაცები ვნახოთ. აუ არ დადახტე. მეტი რაღა უნდა ნახო. შენ თამაშზე მეტი რაღა უნდა ნახოს კაცმა ბიჭო. პრინციპი შეიძლება სმართალია. პირდაპირ ეთერში მაქსავთ M4 level-ზე გარჩე. და ჩემი და M4 სამ ლეველზე კიდე. და M4 სამ ლეველზე, აუ მეორე M4 საისტროა, დინოზავრის M4. დინოზავრის? ხო, ის სათამაშო M4 ვაშე. ლურჯი ყვითელი. არა, და გოძილას M4 რომელია? 3x მისულა. შენ თუ მე მინდა. შენ დაგასწრო. მე მეუთი პირველი. შენ თვის ღერი. აი 6x ვიღას უნდა. ოკეი. მე აი მანდა მას. აი რაი ბლიად. აი ჩემ ბარემ. ბლიად, ვაფშე არ მინდა, ვაფშე. მე დაგესარი. შენ ტვის ფლერი მაგ. 4x ვისუნდა მაშინ. ეგნა და დამასწარე. მე მინდა. 4x მე მინდა. აა მაშინ 4x შენ მოგცემ. 3x გუგას მივცემ და 6x მარიამს მივცემ. ბაზარი არ არის. დენა ცოლიდულში. ჭკვიანი კაცი რო ხარ. ხო, არა, განათლებული ხარ, მე ისმის ადამიანი, პიროვნება, ხო. გოგოა მე. ეს პიცა ორ ჯერის ქილებს რო აკეთებდით და მუხიანში ჩამოვედით. ეჭო გახდება ღმერთს პიცა ვარ, არანაირი ისინი პრიცელები და ამღამებ. აა შეეცვალა პრიცელები. რა ფერები შეეცვალა პრიცელზე? პრიცელ ფერები აქვს. მე ვერ დავამოღამე, მაგრამ. მაგრამ ეს დაყენება შენ შეგიძლია გოს, რავი. ეს ფერის დაყენება შეიძლება. ფერი არა შეჩემენ, ანუ უფრო იმას ქნა რა რაღაცა, თითქოს მე ბოტი 3x. აუ ბოტი ხოლეს. ბოტი. გაძუკრა. აი არა, ვიღადავე. ოპა. აი არა, ვიღადავე. ჩააჯიჩი ჩა. მოკლედ მოდი მოკლედ 3x. ვიჭი 6x მე აღარ მინდა რა, მიეცი ვისაც უნდა რა. კარგა, 4x თუ რომელსაც. 6x არც გაძლევდი, 4x გაძლევდი. აი რა 4x დიდი რა, მე მაგის 6x და მდიდია შენი 4x ბრატო. გენა, 4 არ მინდა. მაგინა და ნუგინა მიგეხვეწება, წავედით. და წავედით მოიც. მიდი ავემი. აბა რა. დაგაი რა. რედოტი რა ფერია შენთან? ბიჭო, M-ტა არის რა, ვიცი მე დაიჭერეთ. არ დავკვირვებია. მე მათ ჰოლო, არა რედოტი წითელია რავი. აი იმაში სტიმის ფაბჯიში როა ხვაზე ხარ ბიჭო, ეგეთი ისაა ხეხა. ფერები. რედოტი წითელია? ანუ შუაში ხო? კი. რავი, შეუცვლი მაინცო. პიჯი ალექსანდრე. სალამ, ტრემის ყურება დაიწყებთ. დაალაიქეთ. ოპა, ბოდეს მაიყო თუ თქვენის როლით. მითხარით რომ მიდიხართ ბრატ? M კარგინდა და დროპში? მეოთხე ნომერმა გაისროლა ბოტმა. ბიჭო, M კარგინდა და? ოკეი, შორს გავიხარ ძალიან. აა, ბოლო რიენტა დავტოვე.
მოგესალმებით ყველას, მე ეზარება პასტა მომწონდა თორემ მინდა. ბიჭო, თქვენ ხმას რა ვარ დაუწიო, ე? დიო. ხმებიდან შეჩემო, აუდიოდან. აუ ეგ სუსაც დასაცა. ა სპიკერი ხო? ძახო მაღაზია ისმის ხო? თქვით? გამარჯობა. თქვით რამე? გამარჯობა გურა. გამარჯობა. დაროა ძმა. როგორ ახარ ძმა? ენაცვალე, შემოდებლე. ესპერატ. არა მე დაჭად მისვით თქვენი ხმები. თქვენი ხმები მიჩვენია მაღაზა მესმოდეს. იმიტომ რომ ეთელი ხალხი ხართ და მე ეთელ ხალხს ყოველთვის უსმენ. ა ბიჭო. უი, უი, ქართველები, ქართველები. დავედე სტრიმე დაგო დავედე. კარგად იასე. კი, კი, დავედესმის. ოპა, ოპა, ოპა. მისთან ხარ, ჯიმა. ენგარი, მივიღე. მივიღე. კაროჩი KD უნდა გადავკრას კოპული ვიზატო. ო ლუკა ბაინდურაშვილი ზდაქსანს დაროა ძმა ძალიან დაუშალეთ ძალიან დაუშალეთ ბრაც და მოუბრუნდეთ ეხა ვადონატებს თუ არა 10000 იუს კი ოღონდ ველოდებით ფინანსისტ ჯერ ფინანსთა მინისტრს უფრო სწორად დავალეთო სტრიმი და გამოვიწაროთ არხი ოპა, ხალხი. ოპა. ჩუ. კა? ქვევით არის ხალხი. ვადგები ზემოდან. ის ფიგაცი. მოხსენ ერთი? დაქრო, საღო. აი. ნაის, ნაის ჰეროინტი. აი. კიდია? Watch out. არა, მას მოხსენ ერთი გუნდსა. აა კიდე იო ძალიან შორს ხარ ტოპიო რა ძალიან შორს ხარ იმ ბატონო ათ მოხსენი ერთი არ გვაქვს ნოურე ქული დავადე თავზე ამას მე დაუთავ შენი დაუთა დავაი როდეს ეთხარით მე დავრებო M4-ის დამაცო აგერ პიტაბერეთაში კრედიტ შედავთ დავმარცხეთ M4 ოღონდ ერთი წლის სხვა სტრიმზე შეგიძლიათ გადახვიდეთ. სხვა სტრიმზე აი ამ სტრიმს რო უყურეთ, მე დავლინკავ სტრიმის ბოლოს და ნახეთ და უყურეთ აუცილებლად ვიდეოს. დაწყებას გილოცოთ, ბიჭო, გილოცოთ მართლა და ამოვიწოდა. რაღაც და ისე. ოი, მეც გილოცოთ მართლა და ამოვიწყო ეს. მადლობა, ზარ. გილოცოთ. ოპა. პლეიარი გაუშვეს აქ, აი. რა, დამბრაგი. ძალიან მაგარი ხმა გაქვს, აი მე, მადლობა. მაგარი ხმა ხო? ო? მაგარი ქალები ხართ, მაგარი დანელი. ძალიან მაგარი ხმა გაქვს. გარგავდავს, კიდევ ვიღაც არეკავს. სამუდგა კალი. ექსიმღერა არის ცი? არა. კიდე. არა? What the fuck, ბიჭო, როგორ არის? ამ გავრაშოთ რა, ფლეარი. გამარჯობა, გამარჯობა ყველას. დაალაგე სტრიმი დოლებო. გადააზიარეთ. ვიც ყველაზე მეტი გადააზიარებს? წლის ბოლოს როიალ პასები. ხალხი იყოს ბიჭო. შენ და გოს. მარჯვიდან. დაშვები. გრენეიდი. ა სმოუკი. გრენეიდი. Smoke, smoke. Sadari go, sa gostad monishnet zma. Queen monishto, bicho. Minus 4 saketebda monishner, bolokats mais moglo. Minus 4 saketeb uechveli, arvis bolokatsa da. Dimitri tavdadebuli. სადა? აუ, მეოთხე სად არის, ბიჭო? მესამე რო დავნოკე ისადა, ბლე. ორი დაუფინიშეს. ნაგი ფინიშ. აგერ არის.
აუ მე დაუვარა კამანდას. აი ყავე მეიგე? კაცი. აუ ჰერო ღმერთ სპიცავა. ორი კვირი მაგრამ მე წეს მა აი დანდობა არ იქნება მაგრამ მე გულთან ვარ ძმა აი რა აუ გოსტა ღმერთს ვიცავარ შე რა გინდა ბიჭო 386 ჩამომივი და თეიდი ძმა შენ გამო მე ხუთზე შე ჩემმა წეღან 10 ტირით მოგიგია ის ხელი ნაგავო შენ ჩემი თავი დაფინიშები და თვითონ აერება გუნდა თვითონ აერება ვიკენდში რო მასკენი ბლად მე რა შუაში ვარ ვიკენდში ძმა გამიყვანა აა ბიჭო ჩარტა ჩარტაა ჩემმა ძაღლეს ბლად მე არ მინდა ბრად ეს ვიკენდი ჩარტა გამარჯობა ყველას გამარჯობა წამოიარე ცაცაკები არა უნდა უნდა რუკსენ შენთან ერთად იარე უნდა უნდა გამიდი და ლეკვივით ხოვიც მოიცა მეცმოდი ვარ თქვენთან ერთად ერთად იარე მე რას მიშლის ბიჭო და თან უხარი ვიცი ხო პატარა და არა უშოს და გინდა შეჩემა 4 კილი არ შემაგონ. ეგ 4-ის რო არ გულჩენ. მარტემ ხარ ეს ადის. ცუბა გარის წინზე. დაレ ვა ცუპუშ. ია დომბრაგი. მოდერი მომეციო ეგრევე მარტ ხორეს მოდა. ბანი დაადე ცუბაგას რა მოდეს რო ითხოს. რას ქვია მოდერი მომეციო. ეებში ძახის. დაგხოცავენ, ძალიან გავიყავით და დაგხოცავენ, ბრატ. წამიყარ, წამიყარ. აუ, რა შოფერიო. აქვს მოდერი, აქვს ზუბაიდას, აქვს. ზუბაიდას რა თქმა მოდერი, თვითონ კაცი მოდერია. მიყავი მათ. ოჩა? ფეინაში წამო. და ფეინაში, ფეინაში. დაწერი, აბა ზუბაიდ, რა მე და გადამიზიარე რა. შენ ფეინზე ძმურად. კიდე ჯუბში. Я живу тут ходзе работа на ход хаус. Сейчас я гарду. Хиот, хиот, ярда дахвид, ярда дахвид, ярда дахвид, ярда дахвид, ярда дахвид. Братна. Я уж газгот, мара. Ну дарби хамас. Так да бичо. ამოყავითაო ბიჭო რა მომიმღერთ ისეთ რომ მეც ვიცოდე გოსტ ხალხი სიმღერას ითხოვს რა სიმღერას ითხოვთ ბიჭო თამაში ომობანას თამაშობთ სიმღერები ომობანას პიუ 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 ხალხი გდება ბიჭო მედია შორს უკანაღარა ბრუნდებიან ვიტოვებს რა მეგეთი რა ხილს თვალებს ცრემლიანს ეფსიქს დინდათ ოპა, ოპა, ჩემს კესროლები, ბრატ. ოი, შვილი ვიყოს. როლობენ? სროლობენ, გიჟივით, მოდი ვარ. ძრამეს დაგიტოვებს ეს, მე ყდარსაც ჭამს, ბრატ. არა, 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 არა. ვერ დამაფინიშა. ხელი დამადეთ რომელიმე. და დაიწობა, ვას მოუკებ, ვას მოუკებ, ვას მოუკებ. Там и финиша, Бузма. Че, яқен, яқен, яқен. Укан мидга харда, хели дамаде, рато эсри. Галуа! Ой, мы стрим шехидет, рамдени ра вартхи. Гости амиқенет, гости аqenebuli уна игос. ჩუ ბიჭო ერთამ ჩუმა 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 ლო იყო აი ტყოს წინ სადღაც დროპის მარჯვე თარო არის მაგის სტანიკლა არა გოსა და ზუსტი მარტი რომ მოქვასთან არ ვიცი შეჩემი კაი ჩუმა არ ვიცი კაი კაი ჩუმა ჩუმა ხედავ ჩუმა ხედავ ჩუმა
Тараше, тараше, херо, тараше. Мерц спицава, როგორ დაჭედა. Ძიძდეთ რა უკან ჩამარდო ბიჭო. დავწეთი და უკან ჩამარდი და წყალში. ნაის. გუძაც. დავუთავო. ორ ამიყარს ლუთი უჭ. სტრემი გამეჩა შე ხოძე ვარ. ჩართე მე შეჭი. აგეთშა. არა, თავიდან ჩავთ. გავრცელე, ვასწრე ბიჭო, გაგძალებას თავი ხანახან ვაფშე არ მალძელები. ვრედოტი არ დაბზე მეტი უკან არ დამაბრუნოთ რა. აუ არა, სიმო. ფეიკი ცოტა იქნება, ვარა, არა, ცოტა ზუსტად ეძრე უწერია და არა ფეიკი. თან ეძრე არ მომართავს, მითმედეს თარტულად წერს და შესაბამისად ყველანაირი საბუთია იმის რომ ნამდვილად ცოტა. აგარ თამაშობს? ალბათ შეიძლება ცოტა ხანს. რა ხან სტრიმზე შევხედა? დალაიქე სტრიმი და გამოიწერეთ არხი. წუპატა 2 გამოტავებით პატარასოებით. შეიძლება რატომ გაკეთო ადამიანის ფეიკი ბიჭო ვერ ხვდები? აი, გევასება, გევასება. ეგრე აკეთებენ. ჩემ ფეიკი, ჩემ ჩემი ხო, აი, ამდენი ჰეროინა არის, სამიჯ. აუ, უსიცი მაგ ყურადა. ხო, ვიღალე. ჰერო, ამდენი კილი გაქვს? ჰა? 5, მარა აი, 5. აბა ხალხი ხალხი მარჯნი მარჯნი კამადა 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 ფეინაში უკან უკან არა არა ჩემსკენ ხალხია ჩემსკენ ხალხი ჩემთანაც ხალხია დოსტ დაიცა ქვემო დავრა შეჭერ ვაიმე ორი კაცი. Help me, Male. Mark the location. არა, უშუპ შანსი არ არის. ორი კაცი იყოს წესით. მეც ვერ ხედავ. მონიშნულზე არის ერთი კაცი და ზემოთ ხესთან დანოტელი. Ну, და შევიწევ ახლოს. ორი ნოტი? ორი ფულს კვადია ბიჭო. ოპა, აი გარი. ბოლოს ბოლოს დაცეირა, სიო, ჯიჯი. აი ხარ, სიმონ ბაბუტო. აბა რა, აქცანა გიჟი, გიჟი. ოპა, მე ვარ. ოპა, ჰეროინა. ვოპ, ვოპ, ჰეროინა. ვოპ, ჰეროინა. დავი ხეირან გიჟი, დავი. არა, სანჰოპირა 19 მომცა ის. აუ ბიჭო, ცოტა ცოტა სიძლო. სამი არის. პატინა 3-ზე ვარ, ვაფშე არ იძლევა პოინტებს ის გოსტ. რა არის ეს? ტრაიკერ. ერთი რაღაც მაინტერესებს აბა. რაც დამა მინუსო იმოც. კედიდან ოპა 4-დან 0. კარგი, 7 თამაშიდან არა, რამდენი თამაში? 8 თამაშიდან 6 მაგება 7 ტოპათი, 32 კილი და 4-დან 0 ზუსტად კედი. მეტი გვინდა რა. დავი, დავი, დავი დაიწე. ისე საათი? მაშინ მიდი ის დაურისტე რა ქვია, ბუტკემი გაურისტე რა, შევხედოთ კამანდას. შეცემა ისწავს. სტრიმი დაალაიქეთ მეგობრებო. ზუბოშტო თუ სტრიმზე ხარ, ფეიზე ადამიანი ზიარი. გვიყურეთ რანგზე ვალერ სიმონ. რა დასარტე? აი, იასნა. ჩავხდეთ მანდ და ნახოთ რა რა იქნება, ეხლა შევხედეთ.
ტიახ. შეიძლება. დავაი. აღარ დახვიდე ხომ იცი. ბუტკემპი, იალა ბუტკემპი, ოკეი, იალა. კი, ისმის. აბურარო. გოთ შენ ხტები, ჰერო წაყევი? მოცვიც. დადი. ჰეროინა. უოპ, ჰეროინა, უოპ. ჰეროინა მა. უოპ, ჰეროინა, უოპ. სულ მაინტერესებდა, ზებრა შავია და თეთრი ზოლები აქვს თუ პირიქით თეთრია და შავი ზოლები აქვს? Мне нужно оружие. I need a gun. Okay. Have a boy. Next up, Borado, bicho. Будкемში? ისტი კაცი. არა. არა, დუაჟდება. დუაჟდება ერთ ზემო. ო, DBS-ის. რატო ეგრევე ხო შემეძო დაშება, რომ იარაღი მქონოდა რა? მოხსნე ხე გოსტი ნახე. ჰეროინა, შესანიშნავია. ბოტებს დახვდები ხო უკვე? ბოტებო, მოდით. დამურა. ჩახსნეს ის. ოპა, ისეთ სოლო შეიხსნას მებო. ეგა. ბუტკემი დატანელია. ყველაზე საბი დატანა ბუტკემის მეგონი. დიდი ხალხია? შესაძლოა. ეჩო ვინარი? ეს ვინარი? თველო ელა. ეს ვინ არია? ვინ მოვიდა? სამი არია მინიმუმ. იარა კი არ მაქონდი ვარ. ქვემოდა. თქვსმეტი მათ ისიც. ჰმ? აქ ფეხია ჩემთან. იასნა. ანოქილი ბიჭო, ვის გაგიშ? ვინ გაუშე? მოდი, მარცხერო, მოდი. აქ ქვემოთ ანდრებს ხალხი იყო, მოხსენით? სახში ვარ შემოსულ. არა, არიან ქვემოთ. ისრიან. დამო. მოდი ჰერო, 4 თუ 6? ნია 6. დამო რა, ბლად. გენავე. Какой лод? Ай, халхия, уэчвали халхия, Елена. Кикацо. Хобо. О, амцас мокла ერთი. Чаусен. კი ჯუჩო მინა აკოჩო რა აუ M4 მინდა უეჭველი თუ არის გაქვთ რა თქმა უნდა. ნაუ იაბრა. ბოტებში უნდა დაუბრუნდე მე ბოტები და ბოტები მოდიან და. ბიჭო რამდენი ხილი გაქვს? 5. მეც არ მე 4. გოგავდა იბოღმან. ოი, ტოკიო ასე მიწავს. ბატონბოღმან. დიო, ბიჭო. M4-ი ხوار დინა გუქსო. Mark the location. No, bro. საბა ნიჯარაძე, ერთი ვუ ერთი მეთამაშე. გიზმა საღა. ოი, ჩერი. რა ვარ. კაცი გაქანებული რანგს გაჩავს ძმაურა ის ერთი ერთზე ბიჭო 6x გინდათ? არა. Okay. У меня есть припасы. Ага, да. ამასთან ერთად დაიქრი. აზე ხარ სამოც რო არ ვითამაშობს გოსტი? ჰმ. ო, ვინი თამაშებს ბიჭო ხوارადა? დავაჭე სტრემი. ამოიწერეთ ბიჭო ხი ვიჭო. წავა ფერეში რა. ფერეში? აკეთ ბოტები აღარ არიან.
არა ფერეში. დროპი ჩამოვარდა ფერედაშის ხარეს წყალთან. ზემოთ უნდა ავიდე. ოპა ფლეარგანი. არა ფერედაისი არ გვინდა ე. დაველოდო ჩეჩემა ფეინენის კამანდა. არ დამეცე. ვიღაც წითელი ზონა დაიცა ამ წელს ბოტს. უნდა მოუძებნო. მაკანა. სად? მაკანა ჩემთან. მოდი ვარ. მოტო, არა ბაგი. გუსენ შეესკემო. კი, გამი არა. ეს როლეთ, ბიჭო, ეს როლეთ. მე მოხი ესო. ფერედა იჩიავე. რა? აა, ბოტი დაიჭირა. მერა ჯუტა. უნდა მოვიგო თუ ეჭველი გაიგე, წაგება აღარ მინდა ბრა. რა წავალე? იმდენი წავალე დღეს უკვე. მე ორი წავალე. მე ხუთი წავალე თუ რაღაც ხო არ გადავა. არა უშავს ეს. წაგება და მოლებაც მები არის. ბა, ჩემთვის მტრები არიან. Sorry. ვერტიკალი მინდა. ზენია ეს ბიჭი და აი ჩო ჯობლეჩი. ზდ ზდ ბრო. ლუკამს დაროვათ ბიჭო სიმონალი რა ხსნაო ბრატ. სტარა სიმო ბაბუნჯო. გაგისმოთი არა ვინ მოვიდეს. მოვიდეს. ოპა, კარგი ავიღებ. ოპა, მესრიან, თიდან. მოსტიკ ბაგი. დავარტყი? მონიშნულ ძარი ორი კაცზე ამას ფაზე. ჩალო, საღო როსტ ქიჟი. ჰეროინა მოდეს. კი. ჩალო დავტავე და მაგრამ. დავაჭირი ამისთან და. გადავდივარ, გადავდივარ ანჯერებზე. ჩამოვიდა. ანჯერებზე მივდივარ. ერთ კაცს დავტავე. ერთ კაცს დავტავე. კი. ახლა სწავს. წინი მყავსი. ოჩვილი ვიყო, ერთი ტყვია. ვარ გადავ, რამდენი გავა. მე ახლა შესანიშნავი იყო, მეგობრებო, თავდასხმა. სად არის მონიშნერა? მაგლა თაზე შეჭი. ია ვრაშოთ. ვარ მინდა დავფინიშტე. ძალიან აი, გქსუნ ძალიან წინ ხარ შეჭი. ერთი 10 მეტრი წინ იყავი. აჯა ჩემს არ წინ. ჩა, ეგავსო. დავ, ჯიჯი. ჯიჯის მენ. დიახ, მე დაბრებო. აა, გამარჯობა. ფერდა ის კამანდა იყო. სტრადის დატანა პირდაპირ ეს ავიცი. ავიცი. ვიცი ახლა შემოხვადით, ნუ მე შემოხვალთ მომეთ, მაგრამ დაალაიქეთ. თუ არ შემოხვალთ, მაინც დაალაიქეთ. არა ჩე. ცოცოცოლა მინდა ე. მადარა ხარ? აო. მაკანა უკან. ჩვენი. გული რამისკა. ჩამომხსენი რა. ჩამომხსენი. ამა ის ბოტი დავიქცე. აკეს როლებია ტი. ბალდი. არა ბოტი. აუ, მაინც როსტი წაიყვანა რა უნდა. მარტივად. არა შეჩემა, მარტივადი. მარჯნივარი ხალხი იმისა დოს. Всё. იცი და გადავხედოთ. ადმინი ხარ, ბოზიშვილი ვიყოთო. გამოდი უკვე. მაინც მე მივედექი. სადა მარტი დაადეთ. Всё?
არა ვсё. არა, брат. სატანო, მე მითხარი დოსტ. აა, ოკეი, დავინახე. ეგ დანოკილი იყო შეეჩი. ვიცი, ვიცი, ვიცი. ერთი კიდე უნდა იყოს აქ, შეიძლება თაზე იყოს მაგალითად. რეადამ ბრაგი. ეს მომენტ ბოტი იყო ბიჭო, ეს ბოლო რომ უკარი. MK არის აქ. განცირული გამორბოდა საშველად და რა უნდა შეჭი. ამ შოტგანი თონდა და ეს კაის. ო, ნო. ეს ბოტი იყო ჩატო. ხდამა თუ ყო თუ ეჭველი სადღაც ახლოს. აკეთ არ არიან ყოველში. შეიძლება დროპზე გადავიდნენ, დროპი სად არის? ეო. აა შეიძლება დროპზე დატოვეს იმას ქნეს. აა დროპი გალუთული აქვთ. აგი აგი ხიდიდან ისვრიან. მოდი ვარ. იმენა თვალები მეტკინა ბრა, გადიითი გამოდი აქეთ, გადი გამოდი, გადი გამოდი. გადიიქით. ფუფუ დაწი, აი ვილო პაბჯი რაღაცა. ვილო პაბჯი. დამო დამო დამო, იმაშია შეჩემა. იმაში არის აი, აი იმაში აი. რე ადამ ბრაგი. მე ორი კრიტიკალი გავარ ტიროზიშვილებს. თავში დაიჭაო. არ ვიცი? მეორე სკვადი ორი სკვადი. ორი სკვადია, კი, ორი სკვადი. კაია, კაია, წავედით. გიხვიწები, დაგნოკავენ და დაგაფინიშებენ. ძალიან შორს დარბი. всё, კაი, მოდი. აღარ ვარშავს. ჩახლა ხვევით. მოკალი. არ დაინიშნა, არ დაინიშნა. კიდე არის. გელოდებით. არა, არა. დავა, ავდივართ. დავა, წავედით. ეგ არის, აღო? ეგ ერთი. კიდე ყავს, კიდე ყავს. ქემო ჩახტა ერთი, ქემო ჩახტა. დაფინიშდა ერთი, ხო? ქემო და, კონი წყალში. ეე, ცურვას უნდა იყოს. ამ ხიდიდან გადავიდე. ამ ხიდიდან. აუ, ეს თან ხულ დრომ მინდა. აუ, იგავსო. მარტი აღარ ნა. აუ, აღარ გადავდი ეს. დამარკე. ტოკიო დამარკე რო ესური. ფლიარი აწიეს, ბიჭო, ბუტკემპის ხარეს. ფლიარი აწიეს. აუ. ექსი ექსი კონდა ამას. მაგ, თუ გინდა აქეთ მოგცემთ 117 მაგ. აა, აქ ხო ბაგი არის. ეი, ჩვენი. სად, სად? ვერ ხედავ სადაც ვს არ ვიცი. მაგრამ ბაც მოვიყვან ბრაც. დალაგისტემ დალაგით. მაგლა გუგსონ, დამო გავიდეთ. ვერ ხედავ. მე დავაიწყებ და გაზღვა. აი, აღარ მონიშნავს. ხალხი თავთ ბიჭო. გონიკი. მოდი ვარ. არ მოყვათ, აი, წამა, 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 ფლერს გადავიდეთ. ორნი არიან. აი, ორნი არიან. აი. ერთი არის შეჭი. მოგერ. ვინ არის? მიდი, და მოყლევენ. ხო, მე რა ნუბი იყო. წამა, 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 წამა. გოსტაჟე. бензини брат хуар гадао эй ბიჭო ყვილა გავედი ბაქში რანაირად გამოელია ბენზინი რა იარეთ ამდენი აი მოდი ეს ზემოთ ის და ვითხიოთ ბიჭო ხუდა დაზი არის გოსტრემი აი ფეხი რამდენი კი ის გაქცე რამდენი 10 10 ასე ხარ 10 მეც 10 მაგრამ არა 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 ქილი არა ქილი 7 დამეჭირა ეს და ძმა ბიჭო მე საკმარისად გავიღე თუ მოკლავ ისე მოკლავ რა აი всё машин ინდა დირე თქვენ ნუ მოღმავთ ბიჭო რა შემდენი გაგვქცა ეხარ დრო ორიო ნუ სამი ორი სამი და ორი ბიჭო, ეგეთი ნუბი ვარ. ორი ქილი, ბოდიში რა კადრი ბრატ. სამი, ბრატ.
აი დოს ეს უნდა ჩამოვიდნენ წესით. ვიცი ხო? წამო ჩვენ ეს ადგილი დავით. რეადამ ვრაგი. წამო მე დასაპირები ხა ზუსტად. მიჩესპოთ რომ მიდიხარ და ასკაუპებთ ხოლმე? კი აბა. წეგან მაგას დავუსკოვებ. წეგან მაგას დავუსკოვებ და დაახვიეს სტრემიდან ნახე ზუსტად. მაგას დავუსკოვებ მაგ თას ზუსტად. აბა ეს ხوار მივაჯრე პეცი. აი 250 მეტრის რადიუსში ყველგან თუ რაღაცა ისინი არ არის ახლოს რა მთები და ოლთის მოხოლმე ინფო ვაფშე ყველგან ვასკოვებ. გოსტი ხა გასტალიონი. ვერთ წოლი არის ამაგდებინე ახლა აქ ბალახში რომ იწვის და დავცხოვეს 6x. მონიშნე. აი შეჩემ, აი სადავნო. მანდო კიდე არის. კი, დაინოკა. თავროშ. სამხი დაუდეს. ფაიმე. მაგრამ ის რიან. დავნეკე? მარია მაყენე რა. წევს ხონ. ურაშავ. აი გა. უდებ დრენე ძემოთ ჩუ. სად დავალდე დრენეიდი მე მეს კაი არა ხუიწევს სად ბიჭო ხორგა აა ხე რა არა ბიჭო წამჰელფეთ ეგ დედა მოტყნული რატო იმაშვები აი მოკლა დაი დაიხმარე შეჩემა აქსონა საღარუნა ესწოლა თავიდან რა არ უნდა მესა წინ მეწვა ბიჭო დაუსტოვე და ვეღარ მოვარდ ну би вот он финишет сулнели нязи архат подишира подишира стана подишира это на самый вал дишира это на самый вал это так гала э виза чем снуе кайфе бичо теперь на самом сари захис ვიზა შენია? ვიცი რა ცოტა ყურში ვეღარ მესმისო კარგადო, ხო, ვიზა შენ. მართლა მაგარი რაშა, ბრატ. ოპა, ხალხი ბოზიშვილი ვიყო, მიშველეთ. აი, ბოიშველებო. აი, გოს, შველა გინდა, შეჩემა რა, შველა გინდა, აჭით. გაჭირა. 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 ორი კილი მაქვს შეჩემა აქ არა თქოს შეჩემა ბოთში რა არის ძლევა პლუს გადავიდეთ ერანჯელზე ძმურად რა ნატო პლატინი მე პლატინ სამზე ვარ შენი გადავე შეიძლება დღეს ფიჭი დაიმოდის ვერდავდო ისე პლატინი სამზე ვარ ყველ გადავ გადადიდით და დრომა კონკიო სუბდატო რაკაცია. დაიწყა სამი აღარ ჩარტო ძმურად არა მატებს ბრატ. იმენი კაცი მოკალი შეჩემა საერთოდ. კონკი პირმე. 30 31-ს ეხა მომცემს ის დაცო. ბოდიში გოს. კრისტინე. პანზენოს. ну там бог вообще чем это вибатрика а окей идем на чего эрангели чарте эрангели араматес чего араматес чарте чубеба мова да евиква шели ренгор гаутда бичо амдени каци мокале чубеба რა არის მარტო შენ ხარ ვიცი თუ რა არის ვერ ნამუცი არის რა მოიცე ერთად გამიჭდა შეჩემა ხუთი გაცმა მოკლევი სუდა თავში ქვა გიხლიე
Ох. Дижигация. Мицеха შემოხედი დარხი და ალაიტენ მეგობრებო. Супергрэვი ყავი ბიჭო დაჩაგროლი და რას მიერ. Короче, წარმოიდგინე ამას რომ მადარა დაემატება კიდე ის ხო ავა. აუ. თუ და წამე და შე დუს პაძე ვითამაშე. ბენზინები ხო? მოდი რა ისა, ისომეც. დაცერი მამა. მაგტო იყო. მეტი რა ხო აგეთე იმოდო. განა კლაუდენ ისე ჩვენ. ფიზიკურ კაცი ვერ ხდებოდა რომ მოიკლაუდები. ვაჰ, ცუდა დავარე ბიჭო, მინე რა ტიპები ხარ. ბიჭო, წობაგასთან ადმინი ხო ხარ შენ ვაშტაც? მე? ნო, ჯგუფში. არა. რა არა ბიჭო, ხარ ვიცი. მონტერი ვარ შეჩენ ხომ, მაგრამ ამის მე გავაზიარებ, თორე. მე დავპასე და მე შენ დაადასტურე კაცო როცა. გადახტი რა გუფში. მე ჩახტები თუ. აუ, ვეწევი შეჩემა რო. მამე, მამე, მაშინ მე ჩახტები. პრობლემა არ არის, ბრატ. რო ვეწევი, მაშინ ეწევო. მაგაზეთ ნერვის მიშლის, ბიჭო. ჯორჯ პოლი ზვაითები და ჯორჯ პოლი ეგრევე. არა, ჯორჯოს ბაითები შეჩემა, ჯორჯოს ბაითები. ვიგეთ ყველა ხელს, 100-დან 100 ხელს. ბიჭო, პოჩინკიც შეიძლებაოდა, მაგრამ არა, ჩვენ. არა, არა, პოჩინკი არა. იალა, იალა, არა ბიჭო. კოჩინგეში ვიღაცას უეჭველდება მინუსები და როგორ ხო? რანკ აუტ დილანდე. როგორ მომერი და ვიღაცას რო აღარ თქვა ჩემი სახელი? მასაყალე. სუნდე თუ. ოიმე. არა, ძაა პირველი აქცენა კვდება ხომ და ცდილი აქ. უეჭველი პირველი ხელი შემოვიდა სეზონზე და მე მომდი პირველი ძმა. ეს წეღან ويكენდიში რაც მოგვივიდა ეგ იყო ჩვენი ბრა მარტო წახვე ჩვენც მერე ტოკიოც მარტო გამოვა მე რეაქციონა იმაში გზაზე დარბო და მე ვაფშე სტრიმს თავდი ჩი იყავით მოდივარ მოდივარ ოტა რა ვი მე ვაფშე სტრიმს თავდი და მაგიტო არ ვიყავი ხოთზე ესენი მოდიან ერთ სხვადი მოყვება და ის ჩაუწევ ო კი ეს სხვადი მოყვება ერთ სხვადი ბიჭო რაღაც ხო არ გადაო ღმერთს ვიცავ მზე თქვენთანაც აჭკუტუნებს აბა მაღლა იყეთ არა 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 აქსონ იქნა გადასულიყავ დაითებისკენ შეჩემა საჯდებიან სუფია ძა მარცხნი წამოდი მარცხნი კაი მარცხნი წამოდი ერთი გვიჯდება ერთი წამოვიდ წამოვიდ და მალე ჩამოდი კაი იგიდოთ აუ შოტგანი მაგ სად არის წინა ბაიჩი შეადა ჩემ წინა ბაიჩი მეორეზე ავიდა ა რა სამკაცი ერთ ბაიჩში თუ დაიშალნენ. ლუთი არ მათ უნდა დავუთო. ბიჭო, რა მაგრა და ანათებს მზებაზე შვილი. უკან ტამანდა? ურაცოთა დადავედი, მაგრამ ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. შემე, შემე, შემე. ბენდეჟე, მოწე. უკან ტამანდა, ისე გოს თხილად. ბიჭო. ოვა, ბლავაში ვარ ძალიან. ცანაბლავა ეცენი ეს ჩესნი მოთამაში არ არის ბრატ სად არის მითხარი არა არა შორს არიან მაგრამ ან ძალიან მაგარი მსროლელები არიან ან ჩეს ოპა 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 მირდა შენ ბიჭო არა ბოტია შეჭი ნახე რა სწორი ბიჭო ეს ბოტი ძმობა დეპესაჭემა დეპეს საიდან ეს? შევეთ, შევეთ, შევეთ. დაიც არ წამს. ჩუმოთ, ჩუმოთ, ჩუმოთ. აქ უნდა იყოს დეპეს სადღაც ახლოს. წინა ბაიჭი იყოს დეპე. ამას დაუშვით. ჩუმ გაგ რამე ამას დაუშვით. ჩუმოთ, ჩუმოთ, ჩუმოთ. ხედავ. ახედე შეჭი. აი ამ ბაიჭი წინ. 350 იყოს კაცი. აუ ძალო, რატო აუშვის როგორ ხელი? აი ეს.
ერთი კაცია ძალიან ლოვა და უტინა ერთი დადავიდა უტანა რომ ეხმარება ორნი არიან სულ მეორეზე შეერთდე აუ მარცხენა ფანჯარა ჩამოხტა ერთი მოხსენი ერთი ორი ორი მოხსენი აი ამიტომ არებია გააღე რა ხელა ხა უკნიდან როგორც რომ არა მე მინუსა მინი ამას აცალე? ხო. ანუ ესენი ისროდნენ, მაგრამ ხო რაღაც და. არა, უკინდან ისტამანდა ისროდა. M4-ის ისროდა უკინდან ისტამანდა დოს და ისინი რო იყვნენ. ანუ ხვები არიან. არა, მინი ისროლა, იმათაც მინი აქვთ ხო. ხო, იქითი ხვები არიან. მაგრამ დეპი აიღეთი დედან 5-დან. არა. მე უნდა ავიღო. მე მაქვს დეპი. ა, იქეთა. ენტერ უზიმალ და შორს ვერ გავისვი და მოიცხოლე. აი, აი, არის მასკა. მათხარეს. ქართველი გაიგდეს. აი, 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 აი ისინი არიან, აი M4-ის ისრია, ზუსტად მათ ძემაც საუბარი. და ძის ხარეს უნდა ხვდებით უკეთესი იქნება. ჩო, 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 ჩო. მანდ რა გინდა შეჩემო, აქეთ არიან. ჯორჯ პოლში არ დადახვიდე მინი ჩემთან. I got supplies. ჯორჯ პოლში არ დადახვიდე. უბრალოდ აქეთ გადმოდი. ამანდა კოსტუ ბოტები. ბოტი იყო წესი. ბოტი, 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 ბოტი. აი გაძლიერე. სად, სად, წერო. აუ ერთი ისრიან, ხო? ვაი, ვაი, რა მესროლა. ხო, წესი ბოტია ტი. არა, შედი, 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 ჰერო, მაგას ეს დროს. და მე ფინიშ. და ფინიშ? არა. არა, არა, არა. ეგასო. არა. სამიანიდან ეს სტოპია. სამიანი მესამე საათული მარჯვენა ფანჯარა. კარგად ისრის ძაან. ტი ტი ტი. იმიტომ რომ სტოპია, თორე არაფერს არ ისრის, ხო არ გადაო. ბრონი გამარტყა ორივე რაც მესროლა, რა ვიცი. არა, დიდი ვერაფერი მსროლელია. და როაიცით მესოს მეგონია ჩემისა. არა, მოდი იმას ქნათ. არ გავით, გავეცალოთ, კაროჩი. აი, მაინც მე ჩესნი არ მეგონა ის ერთი. ისე მესროლა, ბრატრო. არ მგონია ჩესნი. შეიძლება გაუვარდა ბიჭო, მე დაიდებ რა. ფუ ფუ ლოპი, ფუ ლოპი. აუ ლოუ ერთი. ორი წელი დაალი. Watch out. ორი წელი დაალი მოხდა იმას. ფულ ოფენზი არის აქ. დოსტ მონიშნულზე. მოდი ვა შენი მხრიდან, გურდა დამელოდე. ბოდი ყავს ბერძე. ბოდი ყავს ბერძე. ურა შავ, თურა შევ. ჩარი ერთი. შევდი. შევიდე. ერთი ფულ ოფენზია მარცხნივ. თხოდა დასარაშები არიან ახლა. და ძალიან ლოვა, იმის თავი აღარ აქვს. ჩო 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 დაზღოთ მარჯვენა მხრიდან მარცხენა მხრიდან დაზღოთ დაი ბიჭი დაგი ფინიშე ვერა ვერა აუ ერთი ათეთ გაიცა გაიცა დავიდა შორს აი მე დაუ რამე მომეცით ბრატ თორე შეიძლება გავგიჟდე ახლა მეტომ მისტყავ. ჭარაფერი არ მო. ფედაო. Watch out. ო მანდარი. აი მოიფხო. მანქანა გვიდა რა. ხავს გოსტას. გადავრა შოთ.
ხო, ერთი კაცია დაურაშეთ ბარ. მაშინ მანქანით რა ფეხი არ გვიდა. დამასღე უკან ვერ მიყურებს. უკან მან მან დგას უკან. მან დგას უკან შეჭი მე მოდი. აი გრენეიდები ჩავხდე. ეს გრენეიდი იყო? ასე მომთი იყო ეს, კაი. დადაურაშე? გრენეიდი არ მიხვიდეთ, გრენეიდი არ მიხვიდეთ. და. არ არის ახლა ზარსად. მოტყდა. მოხი არა. აი ბაიჩი იქნება. აი ბაგი მესყავს. ბოჩი არ დაიწრიო ბაგი. ვარიწოს ახლა სადღაც არის დაგვიჟდე. კაი, მოდი, კარო, დაჯიდე, რა დაჯიკი კარო შე წავედ. აქშენ წამოიყვანე მარიამი. კი ბატონო, წამ. Form up on me. ფლეარი არის, არა მაგარია, თორე ფაში დაგვიწავიდო და ყოველშემთხვევაში. ფეხით დადახვიდა. ფეხით დადავიდა, ანუ შე სამათან აეყენაი. მაგეთ მიდივართ. აუ, რა კარგად აქტოვა ზონაში ე. რატო მივდივართ? ფლეარია წინ ორი წამი წამი ბიჭო აქ მათა ბაიტები გავლუდოთ. წამო ჯორჯოს ზემოთ ბაიტები გავლუდოთ. ფლეარი არ გვინდა? ისევ ჩვენ არა არა დაიკიდე არ გვინდა. ვაფშე ლუცე ვერ ვარ ძმაო რის გავლუდოთ. კაი, ერთი გავრაშე. კაი, კაი მოდი ვარ. არხი და subscribe და გამოიწერეთ და პახოდუ stream-ი დაავალეთ რა, ძმებო. დებო. ოუ, შენამდე იქ იდი გაჩე. სამი. რა სამ. არ გეიაზები როგორც მასაგი. რა გავიგე? არ გეიაზები როგორც მასლაგე კიდები. ხო, სამი მაგში. სამი ბოთ. ჰა? სამი ბოთ. სამი ბოთ გავიგე. გადადით მინდა ბაიტები გავაკეთოთ. ჩამოდი. ნიკუშა კერვალიძე. ოპა, ოპა, ხალხი. ოპა, ოპა, ოპა. აკეთ ბიჭო. აუდის. აუ, წვანე თქვია მინდა ვაფშე არ მომ. მე შემიძლია მოწევა 53 წალი. მოდი რა, მოვა. ნელელა გადავიწევ, ნელელა. არ უნდა გაჯიგონე ხალხი. ფეხით გადავიდეთ ახსენ, დატოვე მანქანა. ხო, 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 ხო. ოღონდ თქვენამდე მოვედი, მოდი წარწყვეთ მოწე. ბიჭო, ჩემი მაგა. აქ ისვრიენ ბაიტებში ისვრიენ. რატომ ბრაგი? ვიქტორი არის აქ, რა. აი, დემოთხი ხო ყინულის? მალე გადმოდი. ხო. მალე გადმოდით შემთან. აუ, ეხა ფეხით დადასლო? უეჭველი. მარიამ წამო? გვერდით ბაიტებში მყვანან. გვერდით ბაიტებში მყვანან. მარცხი თუ მარჯვნივ? კი, მაინც. ჩემს პირდაპირ არიან, სამაროდ. ხო, ჩემს წინა ბაიჭი. აა, ოკეი, დასაჯებია. გვერდზე ბაიტა ფაითები მე, მარჯვნივ ავედი. შენ მარჯვნივ ავედი ბაიჭი. კი. კი. ორიანი ბრონი მაინც დაიჭიტო სადმე ჯამრთელი, ბრატ. ფეხესო მესმის უკვე, აუ, მოტოი მაგ შეიძლება აუწოდა, იცა? ხილათ? არის ხარო? ხედავ. კონოკი ერთი? მელი სართულია. სასახურავი, სახურავი ბოლო. არა დადა, ეს არ შეხვიდე, გოს არ შეხვიდე, არ შეხვიდე. გოს არ შეხვიდე. მოტოვი, გამოდი, გამოდი. გამოდი, გამოდი, მოლოტოვი შევალდე. ხო დიხარი არ შეხვიდე თქო ბიჭო. გადმოხდი, გადმოხდი. ეს სხვა არის? არა. აი, გავუკეთე, ბოვიშვილი ვიყო, ბიჭო, რა ქეშები აქვსენ მიყუ. ხო, ხო დითხარი, რომ არ შეხვიდეთ, რომ მოტოს ვარდებდი ბიჭო შეგნით. ხო დითხარი, არ შეხვიდეთ, რომ. შესული. დაგიძახეთ. გარეთ ვიყავი, შეჭო, გარეთ მომეკიდა ცეცხლი, რა. ო, და არ დავარდა ზუსტად ეხლა. აი, ხო, აი. მომე რა. აი, დაყვიდებს. რა გინდა? ჰილი. რა? რა ნაირად, ბიჭო? მოდი, მოგცე ჩამო. რა რამინდა საიდან ამახიე ბიჭო?
კარგი. და რაიტა დრო. კარგი იყო, არა გამეჩანთო. ეხა მაგას რო დაენო, კე გქონ ეგრევე ორივეს ფინიშზე გავუშვი. ეი, ბიჭო და ნახე როგორ რა გაუკეთე? გარიბოტი უჭველი ადამიანი. აჰა. ჰეროინტი დეხა გეყოს ძმა. ნუ გაიჭეშილე. ყორი ამას. ვერაც გამამწარე. არა მე 5 კილი მაქვს რა. აბა ეხა ტოკიოს კინგდომში. გავეცალა დრინერი დახსნა ამა. შენ რო 5 კილი გაქვს. გავეცალა დრინერი დახსნა მაგრამ. M4 არ ქონდა არა ვის? M4. კინორს M4 მოს ხო ქონდა? ვიტორას. აი, აი, აი. Всё, всё. წავედი მანქანები უნდა დავიბრუნო ჩემ. აი მე დედა ფეხები. ხო, ხო. M4 მინდა. იმას ხო ქონდა იმ ვიქტორას თუ ვიღაცას ყინულის M4-ის. ვიქტორას ქონდა და არ ამიღია. მე დავლებოდი ახლა ის ვინ სტრიმს უყურებთ აი ეს გლაციერის სტრიმი კი ახლა მოვაგდე ყუთებში და მისტიური რა თქმა უნდა. გადავიდეთ იქით რა. კი, მისტიური ზმანია, მისტიური ზმანია, ეხა დავარდა ყუთებში, კი ბატონო, კი ბატონო. აკე დროპი გვაქვს. საიდ გადა? საიდ გადავიდე? ალში. არ მისმენენ, მაგრამ მაინც მისტიურია. გოსტ მანქანა მყავს ამ გამოგიული. მოდი ვარ ფისო, მოდი. შიც. მე ჩემო რა უწი. მოლოტოზე. ა, დაი ნახე რა ხდება. კი. კი ჟიხა. აი ეს პლეიერს რა დგები რა. აი დაადეკ წავედი. ძალიან შორტსა. აა ხალხია. აა აუ დაკნა უშვი. დავ. მანქანა მთაზე? Watch out. არა, არა, სტრიმზე არ დაფარული, გადავდი ბრო, არაფერი არა. არ ვინე? გაჩერე, ბლიად. გაჩერე, შეჩერე, გაჩერე. და ხი ბოტი მოვატულე, მეც ვიცავარ. დავიაროთ. აა, იქ მეორე მანქანაა. აგი, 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 მარცხი, მარცხი, მარცხი წადი. აი, ქთაზე. რა დამბრაგი? ოკეი, დავიდე, დავინახე ხედო. მარცხინა წადი, ისა, აქსონ. ოკეი, ბრო, ნო პრობლემ. I love you, I love you. ჩუ, ხო, ჩუ. აი, გააჩერე, შეჩემა, გააჩერე. გააჩერე. ტავში გავარტყი. დაჯიქი, დაჯიქი. ადი გუცენ ნორტაზე აი. ადი გუცენ ასან ადი. ხო, მაგრამ ესრი. ჩამე თვალი. ბენზინი აღარა. გააჩერე. ქვემო დასროლა. ქვემო თარია ნიგ, ბიჭო. სვათაუში. სვათაუში თარია ნაგერ. Watch out. ავემი. მოიხსნა? ავემი. მოიხსნა, მოიხსნა. დაიცა? მინდა რა. ჰოსპიტალიდან ავემი, ჰოსპიტალიდან ავემი. ვიშილები. აა, მეტი ავემი. ჰოსპიტალშია თუ? დიდი ჰოსპიტალიდან ეს ვისავე. არა, ჰოსპიტალი არა, ქვემო, ქვემო თვათაუსი, თვათაუსი. აა. სად არის მითხარი? ნოკია უეჭველი გადავა კაცი. სახურავზე არის ნო. სახურა დაყენებული იქნება ისე. არა. ა მანდ, მანდ არ ვიცი. მოხსნა. შენი. Watch out. აკი თმოუგში, აი. Mark the location. აა, ოკეი. აქ მივდივა და თუ დავიბრიდე, დამასხვით მაინც აქ რა. Рядом враги. მოკალი, შე. ჩაითვალა ჰეროინას. აქ მოკალი ჩემთან? არა, შენთან არა. არა, არა, არა. ეი, ეგრე ნუ წევ ხარ. უსმოკებ. აუ რა გადებს? ვერც ვიცავ. იყავ, всё, იყავ. სად? ჰერო. ა, სხვაზე თუ ისე, სხვაზე თუ. ჰერო არა, მოიცა. შედი. ნოკაზე ერთ ჩანი არის, სად არის მითხარი? ესე იგი, აი ის დაუნოკე გარეთ, ჰოსპიტალში არის. მე მაგარი დაძრეული. რა დაჩახვედი? რატო რა შავ?
მე მეორეზე ერთი კაცი, მეორეზე ორი კაცი. არა, უკან, უკან მობრუნდი თუ შეგიძლია. ვერ. დავარტყი? ეს დაზღვევა გამიგეთ. ა მე არა. როგორ შეჩემ? მარიამა დაარტყა. დავარტყი მეც. ნუ ეხლა მამეთ ორივე ლოუა და დრენიდებს თუ შეყრი აწევ. მეორეზე არის ერთი პატარა ოთახში მარცხენ და ერთი შესასვლელში. ჩახტა პირველზე. არა, არა, იმასე უნდა დოსაც თუ შეყრის, თორე შენ ვერ შეყრი. არა, არა, არა. გამოდი, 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 გამოდი. სა, იყავი. ვაყენებ. საღო? ა ხო არ დაინეკო რა. ეხავე გამოთხედავი 54-ით. საღო? 3-ნო კი ღმერთ. მიდი მე-4-ს ბარებში. აი შეიძლება. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. მინდა წოთი გმერდი წავარ ბიჭო მაგია ჩამოდი მაგრამ ჩემი დედა შევეცი რა ვინერვიულებ რა ბიჭო აქეთ ერთი და უფინიშე სამი ჰოსპიტალში არიან თუ მთაზე ბურცო აი მენა ჰოსპიტალში ოკეი ფანჯარა არ ვიცით watch out მესამეზე და გავარტყი ჰიადი ჰიადი გავარტყი სამიანი თავი აქვს კარო ჩეგენი ჩასარაშები არიან რა არა არა მოიწე ერთი ნოტი გოსტი მოვიდეს და მერე არ ვრაშავთ ჯერ. ორნი არიან, მე მგონი ორნი არიან. ხო და ერთი ნოტისა დავრაშეთ. ცუცხი გავუკეთე ღმერთს გეფიცები უნდა გენახა. ხედავ? წავედ, მოვდივარ, მოვდივარ. ერთი აქა. ერთი იქით, ა ერთი აქით. ხო, ერთი. კარშე უნდა დავრაშოთ როდოს კი. დოსეთ რომ მიაჭერ შეფილოთან. შევდივარ. მიაჭერ. ეც მოვდივარ. ჩავდივარ მე ფეხით. არ ყავს. საფურავი. ერთი მოგიხსენი? ცოტა მეტი ხოცები რა ხან ცა. არა. არა. მოგიყარ. ის შვილი ვიყო საღოლ. დაიბიჭე. რა გამნო კაკოს. კოსტანო, ემაზავთი დიყურებდი რა, 3 მინუტი რო დააკეთე, პროსტა ყველაფერი არ ჩანს კარგად, მაგრამ ჩანს მაინც. ამიტომ სტრიმიდან ამოჭერი. აი, ამიტომ ეგეთ რაღაც ხორამ. რატო ძალიან დესტი -4 იყო რა. ის ორნი რო ჩა. აი, ამას გადაღებული იქნება უმო. რივეშიოს. არა, შეიძლება არ ვიღე. აა. ოტო მერე ბიჭო. ეგეთ მომენტებს მიუჩე, გავასაღებდი ჩემად შეჭი. ისეთი -4 იყო, აღარავის მოკლავ რა. კაი, ბაზარი არა. ადე, მე ეკლავი. იცი სტრიმზე რო ხარ სიმონ და აწერია 7 ლეველი ბლაციერი ვარ ჯერად. აკ მე გვიგო. არა, ვაი, მითით იყო გუბსო. მეორე მხარეს ამა რომ -4 დაკეთა იქ იყო ავემი თუ კიდე აიღე სამი კაცი დარჩა. ეგ დავითრე. სიო, მაშინ აქეთ არის ყავე. მომს დავახი. ჩაიში ზონაში. საწავიდეთ. ორი კაცი დარჩა. აი, სამი კაცი არის. ორი კაცი. უკვე. დავიბრიდოთ სულ და რა, უკვე ორი. ორი კაცი დარჩა, ბიჭო. Thank you. მანქანა. კაცი, მანქანა. ბიჭო, მანქანა თუ ფლე არის? მანქანა. მანქანა. ხალხი. ნაის. ნაის. აბა რა, ბიჭო, აბა რა, გიჟები და მეულები, საღო. ატრო და TGF-ი? კარგი. ნერკი მე ვარ, ბიჭო, და მე სად მაქ ეს? გიჟები, საღო, ბრატ, საღო. აი, ხა უნდა დავიდეთ რა, აბა რა. პლატინა მორი, შენი არის. დავი, ხოცე, დაი, მოდი მალე რა. მალე ვიდავდეთ, აი, ძალიან მალე დავდეთ, ბრატ. დალაიქეთ სტრიმერ გორებ, დალაიქეთ ძალიან მაგარი ყომარი მიდის, ხალხო დალაიქეთ. რედი ჩემთან, ხავე მოვალ.
Давай, давай, давай. 4 და 80 ამოვიდა Кейდი. Ничего, ხო? Бича ხა დროს რამდენი კილი ქონდა? ეხლა. Рато არ ეკნებოდა რა. Oh, Mario's 1 კილი. ეს ხელს გამოგჭრის ჩვენ რა. დაგვერხევა. Стади рога манеса с дринейц, дринейц я вцос уэчвели. Подакзе до дринейц. А рацу диас, вай име. 15 да, как 9 могеба, кайе. Ме мак, арече 10 да 8 могеба, ра, ме хват хеле витамаше. 13 да мак. Шенийерия зан. Раракиდან დაიწყე, რარაკია დაიწყე, ძმა და პლატინო 4-დან დაიწყე, სულ რაღაც 10 თამაშია ვთამაშობ და პლატინო 2 ვარ. შესაბამისად დღეს უეჭველი დაიდება, დაიმონდ 1 მაინც დაიდება დღეს. საჩავდი ვარ ფრაცი. ნოვერი. მეორე ხელი. Hero, no worries, I'll eat it. Glass head, I must meet you. Momerai Godzilla, did this man. I'd love that. Dress crown died, I made him explore, I made him crown, he died, but dress. ისევეთ ენი, ისევეთ ვაითები ავიღოთ. რავი. აი. როგორც ძინოთ რა. ფონდეს მონიშნული არ წაშალო. აუ, რამდენი მოდიან შეხედენ ისა ჰერო. სამი სტადი მოწყობა ჩვენ, ხო არ გადაო? ბიჭო, არა, არ ჩახვიდე, აღარ ჩახვიდე, აღარ ჩასულე. სასაწავიდე. აი, ან ჩად. იქით გადავსულიყავი, თქო, მაგრამ აი, ჩადი, ჩადი და იქით. უბრალოდ ცუდად ჩადი ხარ, შეჩემა, ან სამბაიჩი ჩადი. ჩაყირავებული მაგ. ბოლომდე მაგ ჩაწეული. აი, დაჟდა ერთი თემი. თავზე ყავსინმე მარცხნივ ერთი თემი. საყლებს ჯდებიან. წინაც არიან, დიდებში არიან, ხო. დიდებში არ. აი, არა უშვით, მაიცა. Всё. Эти диди марцхена диди айгас марто. 11. Эс 12 кавсио ходзе. Ау марджена дичи астро мариама. Мариама. Киноки? Сахураузе. Watch out. Чадал дивар? Варда ара ара ховар. Ара дайни. Ара шес. Шес шеведи, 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 всё, ткёвер гамарта, шеведи. Ходзе вар. Кай гуксон, чемтан ერთად იყავი гуксон. თქვენ კიდე თუ დაგრაშეს მაგ შემთხვევაში დაგვიზახეთ ორი. ოკეი, ხოძე ვარ, ხოძე. გადაურაშეთ არავის. არა, არა, არ ურაშოთ, პირიქით თუ დავნაკეთ. მაგეთზე დაგარაშინებ თქვენ უკან კამა დაარკავდა თქვენ უფრო უნდა დაარაშოთ. ხოძე ვარ, ძა. იგუქსონ იმაშიც არის ვიღაცე. აი ქარიანს, აი ქარი შეჩივა. თამანგარში. დავაი, ოკეი, ოკეი, ოკეი. ფრილად, ფრილად. დამფრილად რა. აი მე უნდა დაგენოკარ. ალო უაღმერთს ვიცა ვარ ბრატ ერთი თვე. მე 16 მაგ შეჭი. ბოლოს არის ნახე მარიამ ადგა ადგა ივლის ივლის ივლის. აქტიპია. აქტიპი იყოს. რა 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 შედი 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 შედი. აუ ბიჭო ძან ძან ცუდი არის რა არ მომწონს ეს სიტუაცია. არა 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 არ დადახვიდე მარია. მარია მაგ დადახვიდე. აუ ვერ ვაზ ვერ ვაზ. გადმოდი გადმოდით რა. მოდი ვარ, მოდი ვარ, მოდი ვარ, მოდი ვარ, მოდი ვარ. გადმოხტა. გადმოხტება. მოდი ვარ, დამელოდე. გადმოხტე. მოვედი, всё. ახლოს ვარ. არგი ხარ, მოდი, დროზე მოდი, დროზე მოდი, დროზე მოდი. მარიამ და. დასხვი.
დაზღვია, დაზღვია. გადავდი, გადავდი ვარ, გადავდი ვარ. მარკ დე ლა პი. ერთი და ჩამოხტები. არა, დააფინიშე, აი, ეგ მიტო რომ მარტო დარჩა. ერთი მედალი ფინიშე გულსა მეორე არის. მომაყოლეს. აი, მოიმე. რა? სოი დამარხა, ბიჭო. ერთი HP-ს არ ვარ, მოიცე. ხოძე ვარ. არა დავხარჯე. უნდა გამისმო უკვე. მაგას დესურიან სა ჰერო. აი მაგას 3-4-ს გავიტანთ. აუ ჩახტა ეს. დაინოტე რა. რამდენი გავარტყი ბიჭო. შუბაიც დავიდა ორი კაცი. მალე დავდე სანამ არ დიყურებინ ორივე იშილება. გაზღა თუ დამოიხიდოს დაუშვი. იგი შეეშვი და იგიდოს. ჩა დამოხდა მესამე. აი იგი შეეშვი. დავარაშინოთ მაგას და ისე გავიტანთ. დამოჭერეს და როგორც მა. აქეთ გადავიდი. აქეთ გადავიდი. წამო ჩვენსკენ გადავიდი. ჩვენსკენ გადმოდით ორივე. მოდი ვარ, მოდი ვარ, მოდი ვარ. ასრა. ბიჭო, მზე რატო აჭყუტუნებს ასე? თამაში ბიჭო? ვაი, მე სასა სამი კაცი მერაშავს. სამი კაცი მერაშავს, ფულ ოფენზია. 4 კაცი ვეღარ, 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 მალე. ერთი მოგიხსენი აქ. ორი აქ არის. ტრივე ფულზე გამარბოდა ბიჭო. ხილოთ, არის ხარო? ხილოთ, ხილოთ, ხილოთ. აუ, შემოში. დაიცა. ეხავე დაგაზღოთ. ტყვეები აღარ მე. არა, არა, აიხილ, აიხილ. ხედა, ხედა. მომეც მომოდი, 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 მომოდი. ნიტარ შე მეთქი გოსტი დაყენებს და მე დაგაზღოთ. ჰილი არ გაქვს? კი, მაგ როგორ არის? კარგი ბიჭი? აი ხა. აუ სტანერს წვევი, აუ ზუსტად. სადაა მითხარ? აი რა გაგერა ერთი. მოვიდა. საღო გიჟი. მოხსენი? წამ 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 ეს წამ გუბა. ეგა. გავიტანე ღმერთს ვიცა ვარ. ორივე მომკალი ხوار გასა. ხო მოკდა ყველა. გაი, დაიჭი. აბარა. ნაის, კარგი. ბიზონი აი შესული რო იყო, მაშინ მოვორწე და. ბიბაი, მე ვაი, მე ვაი, მე ვაი, მე ვაი, მე ვაი. არა, გთხო არა. სიო, სეივზე ვარ, სმოკი დაგდე. მიდი, მიდი, მიდი. ვარ მოგაწყას დოსტ, არა, არა, ვეღარ მოგაწყას. ვერ გამოდი. გამოდი. არამიშა. მოდი, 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 მოდი. ესე ამ შეიძლება დაიფინიშე. ვიცი, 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 ბაზარი არა და ცხადაობ. აი, ერთი ბოტია დასაფინიშებელი წინა 160-ზე და იმის ნოკი მინდა კი არა და ჩემი ნოკი და დაფინიშე. შეთ, შეთ, შეყავ თავს. ხილი გარტო მოქცე. ოუპი მინდა ნომი. 6 იცი მაგ მომოდი და 3 იცი 8 იცი მაგ მომოდი. ლიჯი შენამდე მოვიდე. დაი დაიცადე? დაიცა ერთ დავას მომუქლებ. დავას მომუქლებ, იყავი, დავას მომუქლებ. დადი. კანან კანა ჩაგვიერა. ბაბაგია, ბაგი ორი კაცი. გააჩერეს? კი, დასარაშები არიან, აი ხარი ორივე. ის მესურის უკლინდან. რა, არ ვიჩქარდა.
არა, დიდბაიჩი შეეყარეს. მოდი ჰერო ჩემთან, მოდი. ა, მოდი. აი, დაიწყე თავზე. რო ექსი ხარ გინდა მინიზე. აჰა, ესე დაიწყე, არაფერი მჭერდება. აუ, სარგო, გიჟი, დავაკელი მე საკაიფოდ. აი, დასღება იყო ძალიან. ძალიან გიჟური დასღება იყო რა, რაღაც და. რამე აქვს, აკაიმს წვები მინდა ვაფშე არ მაქვს. ой конья получше ну вот си ну окей дот ещё а мы вечели вечели давай ну цинга давайте ке давай да и сам там стал там барем цинда и кое квавдес исин гасаутები არიან ბოლო როზე დამს цади მინდ როჯები 20 MS და 90 FPS-ით თამაშობენ, ან ჩვენი სერვერია ცუდი. ჰაჰა. მარიამ, ჩავასწაროთ და ვიტყოდი, მოიგეთ რა მალეო. ჩემთან კაცია, ჩემთან კაცი. No. 18 მეტრისა, ghost. მოდით რა. სმოუკით გადავიდეთ რა. აუ, დაგდე ერთ ცალი მაქვს, მინახავ დაგდე. მოდი ვარ ghost. სახშევიდა ხო? ბოტია შეჩემი. ან ბოტივით თამაშობს, არ ვიცი, ნევა. აუ. მინდა რომ დაგდო ხო არ მეღადავები. აი ეს იყო უზი რაღაცით. გაგარე კარტაც. ერთი ამ წინული დამიდგი რა ჰერო, წინული დამიდგი ერთი ამ. თხოვაროს. რამდენი წელი დაატი დანატიესე? რა? კრედიტი სად არის? თვითონ და ფინიშთან. აუ, ყوار გადაო. მე ფორი მე დაგი. აი, ეგ ისტორი ქრიპრა. კაი. ციო, რამდენი ქელზე ხართ, ბრაცი? გოსტა შენამდენი კილი გაქვს, ბრო? 4 შეჭი. მეც 4 დავი, შენი არის. სამელი შეხვარდინდათ. არა. აი, მანქანა გვინდა ახლა ჩვენ. ყუები არ მოფროს ყუები. ერთი ბაგი წამო. ეს ყუები გინდა. წვანე თუ გინდა მოგცემ მეორე მაქვს. არა, წვანე არა, მეორე შეჭი. ყავისფერი 40-63-ზე მაქვს. დაჯნაი. დემოთ გამანდა. Watch out. ადაო, დაიცა. ბაკი, მოვიდი, აკავეჩე, всё. ამოდი ვარ. ბიჭო, აკაქსონ არ ვარ, აქსონ მაწერია, აკაქსონ რა არის, ბიჭო? ფუბოზი აკოლომიძე მაწერია. აკაქსონ სიცანდენ მიძახეს რა, აკაქსონ. დაიცა, გოდისა, ჰერო დამელოთ. ბიჭო, ამათ ბიჭო, ჩემი დედა სპეციალ ვარ, რა. სად არიან? Watch out. ეს ჩამო, ჰასკვატაუში არ იყვნენ თხილად. რა თამაში მიდის, ღმერთს ვიცავარ. შე სხვანაირი თამაში მიდის, ბრა. მაგარა წავიდა. აღარ ჩანს, აღარ ჩანს, ხედელობაში აღარ არის აზრიანა, წვები არ დახარჯოთ. ოიმე! აი ესე ბიჭო. so the winner ya Oba utan gasi Es bote iqo utan daikide Gacheres Safe in the chat good sir dost Kiki qola samata facebook-se brats ar vitsi Isa tsavidne Ara ara Ar vitsi vegar kheda ეს ჩამეთვალა მამეთ და წავიდოდნენ უეჭო. ეხა თქოს რო ის არისო უეჭოლი იძახიან, ჩეთერები არიან. დაიწყე ეგ ანდავალოვე.
ჩამოვარდა. ო, მეც გავუარდი იმას რო. კი, ბიჭო, მარტივა ჩამოვარდა. ცოტში მარტივა ჩამოვარდა. არ გამირთყოს ბევრი. გამოდენოთ ყია მოხდა ჩამოვარდა. ამის ნუთი მინდა. ამას პაკრიშკები არა. მეც ნუთი მინდა, ბრა. ამის ყუთის ად არის. აა, ჯერ არის. ჯერ მოსულა ძმა. აკაემი და ტყუი, არა, აკაემს ტყუებიც არა არის დაჟე ხوار გარდაო. ტყუებს სადღაც დაყარა ალბათ ამ ბოსმა. თორე ესე უტყვიოდ როდორ იქნებოდა. სადაყრი და შეჭე მაგ ჩამოვარდა. აკაემს ტყუია, აკაემს ტყუია სანა. აი, წავით. ამით ვერ წავო. არა, აზრი არა, თან წავო. მომდები მოხდი. დადი არა, აი მიდი მანქანა წინ წერ. არა, ერთი ღა იყო მგონი, ქორნი იყო. არა, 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 უტანეჯი და ეს კაცი. სამი მინიმუმი იყო. სამი კაცი მინიმუმის და მათანაში. დროპი წინ. აგე დროპი. ლუქსა შენი ხმა იტარდება. შორიდან ის მისცან. მანქანა იქ წინ. მანქანა გაშერებული თან. აბა, დროპზე. მოდი. აზრი არა გამი ვეღარ წავალ. მანქანა, მანქანა. უცხოა. მოუვა. თავში დავარტყი. აზრი არა ხანდის. მაგრამ ეს აზრი არა ვერ მივა. შარია, შარია, შარი. გადმოხედავენ ახლა უეჭველი. დაუფინიშეგ და კი არა. აი ხარ. აი სტადია. ფუსკვადია. ფუსკვადია დაიკიდეთ. ამოიფაი ძალაცებს. დავნაგე ერთი. ეს ვასმა უთო და რაშა. აზრი არა, აქ ვერ გაურაცხა. სმოუკები თუ გადავა, თუ არა და უკან უნდა გადავიდეთ, აზრი არა. ვერ დავრაშა დრინეიდებით. ეს გადარბენა იმენა პისდეცი. ანუ რაშა. აი მსახრიდან იყურება. მომწონდა. დადაიცა? აუ. ბიჭო, აი ხა. ჩუ, ჩუმად. ჩუმად, ჩუმად, ჩუმად. ერთი სასახშია. აქტარი ერთი, აქტარი მომყევი. იდეა. ერთი უნდა იყოს კიდე. ხო, არა, არა, ეს დანატელი. ტრენინგი და ვაჭამ. არა, განგონია. არა, არა, ეს ეს დანოქიმი. აი, აი, ხომეთ არის უჭარი. კი, კი, კი. აა, შენ ჩავდე. მაინც მაშინ. მაინც. აგე მანქანა. აგარა მოდის. მანქანი თან მგონიეგა. ეგა. არუსი ხამათიანი იყო თუ არა, მაგრამ სოლო იყო აშკარად. ყველა კი შეჭი. ამას შეცეთ ნება. ხო. ათარი ზამბერი. არა, ცოტა. იქაც. წამოის დროპი დაუთოთ რა ამბრაც. იცო? აი, დაიწი ეგ მანქანა. წამო. აუ, ეგ მანქანა არო არა. წამოი, იქამდე მეძახოთ. არ დამარწა ბიჭო. დროპი ამათმა გაუთეს, აი ეგ. ხო, და ეთარი ამათ კრედიტებს ნახოთ. თემა ვა იმეილს. აუ, ის დაუთ. აა, მე დროზა არის, ავიღებ. მომენტ დროზას დავიწერ. 6-6-იც არის. აა, ბოჭი კი შენ შევიდე. როიც დინდა კარაბინზე. ნაჯი. როიც დინდა კარაბინზე? აი, ცეცა. თავშდები ხა ვერ წამერ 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 ცოტა წათ
სუპრესორი კი და არა. ა, მისეი არის ეს? აა, სკოლის ახო არ გადავიდეთ. არ დადარქვა. არ დადარქვა, ბესა. ჰმ? გადადი ხოლ, სადაც კი ნეიტებდი. ჯერ პოჩინტი გაიარე და მერე სკოლა. რამდენი კამა დამოვიდა, ხო? კი, კი, საკმაოდ. აი ხელია ძან. აგრესიული ხელი. რამდენი კილები გქონდა? მე 8. შენა? შენ მე 7. მე 7. შენი არი. აი, ეგონი. როგორ წავთ ის? 9-9 კილს. კი, ესეც უნდა მოვასწროთ. ტროპია მარცხნივ ახალი. მათანა მიყენებული, მათანა მიყენებული. შუმახერი. ხალხია. გოსტი. ვენეციაში ხალხია. ვენეციის ბაიტებში. თაზე დავდი. თაზ თათინა გადადა. კი. შეიძლება უშტაზეც იყოს ვინმე. მარცხნივ, მარცხნივ, მარცხნივ. ჩადი. მე და всё. გაჩერე, აქ გაჩერე გოსტი, ჩვენ კომოთაა ტიპი. აქ გადახედავ თუ არა. მა მათანა დაიძრო. ალო, ბიჭო. ხილად ბიჭო, აქაა სადღაც. ბიჭო, დავნე. ხედა. აიწეს. აიწეს როდოს შეხვალდოს წევს, ადგა. საღო, მაგარი დაგაზღეთ რო რამე იმინა, წამდით. წამთ იმინა. აბა სერ დავითრე გულსა გადაარტი აღარ მინდა. კონდა ამას. სულში იქნება დანარჩენი დამანდა. სამჩენ 4 კაცი შემიასრეთ. თავი მან თან და სკოლი დავრაშეთ რა. მან თან შემოვიყვან ჩვენსაც. ალექ სტრიმ ბიჭო ნახე რა თამაში მიდის ხო რაღაც თქვენ ადგილზეა ბრატ რა ვაი და დავაზიარებდი არ სახელს დავაძრავდი სტრიმს ახალი დრო ჩამოვარდა სკოლის თაზე გაჩიკეს ხარის ოპა ოპა ვაის მე მესრიან აუ სამსათულიანი და სნაიპერი არ მაქვს სამსათულიანი ან სვათაუსი არ ვიცი ზუსტად არა უფრო სვათაუსი გუგს კი, ოი, მე ორი კაცი წევს თათაუსზე. ორი კაცი წევს. თათაუსის სასახურავზე იძრავე. დაინახავ თავს მოაძრო. გავარტყი. აი ბიჭო. რეადამ ვრაგი. ვერ დავრაშოთ, მათან არ ყავს, ვერ დავრაშოთ. Тут же дараша до медаля зовут отец. Просто надо уйти. Да, просто ты. Ого, ого, там, там, кац. Ори кац ро иго гвечалебит данчани азия ро. Тхилот. Гверди гверди цна, бичо, ერთი камуфлажация мгони. Ори веро мокла гецкинебат? Ано. Эди мохта. Окей. გიგავარ თაბათი. ოღონდ გოს ერთი ტყვია. სახურავის კიბეზე იშილება ერთი ტყი, არც არის ერთი ტყვია ისეთი, აი ასნა. უი მე. ჩა, ჩა. საიდან აწია ბოშანა? ხო. ხოდი თარი ერთი ტყვია. ნაირადოდი. ძაი უზომადლო ვიყო. მეტი ლოურ ვარ შეიძლება ისე. არა. აუ გულწერანი მინა. ერი ვერ გაისრალავე. ტროპი დაგვიდო თავზე.
არ მოგხსნა ნორმალი. ო, ნახე სახოლოზე ეცემა, არ ქვევითაც. აი, დროს დავუთო. Роза. Вот так вообще, да. Ори дати. Ара, сами, сами. Давай мне, господи. Гост, ари греб, ту ари греб, ари греб. Хорошо! Минди броу, дай три. Чё-то неохота. Ара, окей. კალი თუ აღარ მოკაი ამებით მოდი მაშინ ა აღარო ზონა დაკეტეს აი თარი კარები გუსოღია აი უანზე სახურავზე უფრო სწორედ აუ დიდი შანსია რომ მანდიყნე ზონა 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 სუსანა დამყარი. ა 8%-ზე ჩამოვიდა ეს. შეერთა. შეერთებული და ედენ და ზაღრი. დაჯერ. ანდა მაინსტრი ჩამოდის ბატარია? ხო, ისე შეერთებულზე და ქემო ჩამო. აა, ясно. ერთი ორ ხელს კიდე ბოასტრებ. გააჩერი აქ მაგრამ და. იწება. აი აი, ფუცა. აი მე. აი თარი უეჭველი დავინახე. აუ, გონი დავინახე თუ არ მომეჩენა. აუ, არა, ქვარი ცოტა და მომეჩენა, sorry. აი, ძის ნახე. ეს რა მეტი? კაკრე. Mark the location. ნახე რა ბოტია. აი, ნახე სკამდივა. აი, მე რა დავაცილ და ღმერთო ჩემო. I'm Jesus Tanelsat. Bitte du sara mo mokla 7 teli ak mains. Elchen motali da bolos me davit. I'm Jesus Ulkan Maria, Ulkan ari ma da agar qops taws. Svas da vkhedo mi arda gvadia saravin. Ma da shen mi khet. Ai ga mokops atba. Magari botia. Hai? Da vse okay. Khoxtebi sara. Bitte shechema 2 tqia gavardqi. აი, არ შემოდოქ. აი, მაგრამ გამოყვათ. მიშლი შეჩემა. კაი, სა. აი, წევ შეჩემა. კაი, წა. აი, წა შეჩემა. მაგრამ მოხდა ბიჭო? აი, დაიგე. აი, ძერა. აი, შევა. აი, წა. და მაგარი ჩავით. დარკი? მაგის იყო ეს კლანი ჩვენი. ბატლა. ხო, აი, თუ ხოჭას სუბიხია და არა უთ. მუსტიკას უთხარი ვარ შეჭამდე დარკს. ბიჭო, გოს მე რა გითხარი ამ დილით ეგ არის. მერი კაცია ჩემი ძმა. ადი, თუ სტარ მოხდა ეს. ამ მოხდა შედი. შემოყევი ოღონდ. მიმში. ჩალო და. ბიჭო, შებოზო, შებოზო. ნილსან ამ გითხრა ხო, მე რა გითხარი ამ დილით. აჰა. ой, магари кацие ца. А, бичо. Садзаглия мархис тави. Ара гет. Ама даჯევეთ ერთო, დედა მოწნული. ნექტა. აქ იქნება მაგარი, ნახე. Я там враги. Ара. Ара бичо, эти трамонишне შეიძლება იმის უკან იყოს. ზოზონამ დააგდო. დანოტა. ფული. აორნი არიან? ხო. მეორე სანა შეჭამს. მეორესაც. მაგერა აქ. Watch out. აბა. დანო კილი მალე დააფინიშ. დააფინიშ. აი, რა, ეგ უეჭველი დაფინიშდებოდა. არა, ბაზარ და. ოკეი, კლა შეჭე. ვერ ხედავდი ჩემს. ერთი წია გავარტყი და მოკვდა ღმერთს გეფიცე. Mark the location.
ჩემიდან არ ჩანდა შენ თვითონ სპიცავ. მეორე მაგ იქნება უეჭველი. ი აკა შეჩემო თავიდანო. ხო, აგი აგი. ვაი, ქართველია, ქართველი. თუ ამოყოვნავს რო ვაი. მიდი, დამარევაი. უეჭველი, უეჭველი უნდა. დამარევაი. არა, შეჩემო. აყენ, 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 აყენ. დამარევაი ვე. ხარ ბიჭო, არ დაგხოცოს, ხო არ გადაო. ნუ და აი, რო სტრატჭის ბრატ. ი რა უნდა დაგხოცოს. წინ დაღამ გადანაკა გუგას. კარგად ისვის, მაგ გრად ისვის ზან. კი, კი. თუ იმენა ქართველი. ავე მიგავ, ვარტყი ხა იჰილებ. შანსი არ არის. რა დაობს შენ? მოგიკლა. მედი მოტალი აბა რა უნდა. აა, ზონამ გადავარ. აი ზონაში. ჩახსნა მაინც არ არის. ცავ. ვიზა. არა, არა, ბაზარი ხარ. მაგრად ისრო და ძმაო. სახე გამაც როგორც მეგობრებში. ეც რა. არა, შეიძლება სხვა სხვა ბევრსაწერია. ზარდიმდე საწერია. ხუნდა. პლუს 21 საკუთარი შენი არის. ვაიმე, ვაიმე Facebook-ზე ვაშიარებ შედეგს. 27. 27. 29-ელი ტრენობაში GG. კაროჩე 4 ხელია ზედიზედ ვიგებთ რა. დამე 5-ზე 4 ხელია, შორა, არის. უბრალოდ ასე შეიძლება. კაროჩე 10 ხელი რო გადაგვება, ვიკენდი მაგვიფუჭა. რამდენი მისა შევასრულე ხო რაღაცა? რამდენი მისა შევასრულე? ა, ესენი არ დამეკლოდები, იასნა. ერთ წამი დამოვდეს ბრაცი. მე არ ვაკოლდებ და. სეზონში და შეხვიდა. სეზონი და მე. აა, დააჭირო, მოიცა მე მეც დამახვით. სეზონი და მე რა? არა. რედი. რედი ხო. ეს სკუადი მისები. 29 ვარ მე. მე 19 არის გოსტიკა, მე ვარ მეტრო. მარიამი მე-17-ზე, მე-18-ე, მე-19-ე და 29-ზე ვარ მე. ხო, ანუ ერთი მოდი მომატლე და დაგეწევით შეულობრი მე. რომ თქვენ არის შემოგება, ისე არა. ბიჭო, სტრიმი ჩართო ცუპეკა. კაიგე, გოსტ. გოსტიკ. ლივიკები როგორ ეთამაშა, კი ვიქნებოდა. ტოპერცე. YouTube-ა გასტრემია ჩართული. და აქ დმუმია რავი, ჰეროინა მუმია და არ დარგინა. მოდი ამას ვარ ცნობ მუმიას ავიღებ. მოდი. აი. ნა ჰეროინა ტიტელი დავთვალე. ბიჭო, first person-ს თამაშობ საერთოდ YouTube-ში სტრემია სიმონ. ამის ის მომესება რომ მოს. რა? ნესტელიც რანაირად ისე მანდ დავაი დავაი ტრემი
აუ 60 ეს რას დავაკვირდი კაი კამანდა ჩამო კი კი შოთაშორის და წეღან ისინი ტარიადის როდნე ის ნახე 4 რო დარაშა ერთად ბიჭო ჩავწექი იმის ხობის უკან გული გამისტდა ბრატ 4 კაცი მორბოდა ფულო ოფენზე ვერც გაუყავი თავი სახეს გამაძრობდნენ დავაიქე სტრიმი გორდა ისე გაიჭირდნენ დაროვოთ ბიჭები სად ბიჭო ქესმინ ბიჭემა სადა დენ ქართველები შეჭი რა მე არ მესმის გადახრენ გადახრენ აუ ოზებას დავნე დავით ერთხად ყავს ვეჭალი არა აი ხარო ცუდა დაფინიშტე როგორ არ მინდა იცი გოსტ წენ დაიდე რას გეუბნებოდი ოსულ მომბაცი დახედეთ რა ჩინ შოვიოთ არა ვინ არ არის ვაფშე ჩვენთან დიდვაიცო ხტები და უკან წეთლებზე გადავა ნელ ჩავედი მე ოპა აი ბოტი აგა მეთქი გადავალ თუ არა გადავალ აი 18 საბუტა არის ერთი ქართველი ოღონდ კორეელის დროშით. მეტად აი უზიატო ხო არ გადავ ძალიან დამევას არა? არი კაი. უზი. ახალი. უზი. ახალი როიალ პასის ლამაზია ძალიან. ნუ ახლა შეერად გინდა მამეთ, მაგრამ ისე ლამაზია. მე ის უზი მევასება ადრინდელი ის რო იყო. აპგრეიდი. ლამაზი თი მესეჯი არ ძან. მოყავის პროუზია თუ რაღაც ეგეთი. არ ვიცი ახალი რა ქვია. სნაიპერას აქვს ვიცი. ოსტოპი მინდა რამე თუ დაობა. აკაი მინდა ვაძრე. მუმიას ჰელმეტი ვაფშე არ ხვდება ბრატ. ეს თავი ისე არ. ნო. ну типа вообще арминда. О хелмето ти оре да 17 ти шопса. Да მე მეტი ноти. Оде спеша ради сутები. Да, ხო იცი, ბრო. აუ, კი, ბრატ. აბა. კი ჟივიტას რა ვიტი ვიცი თქ. რაც მართალია, მართალია, ხა მაგაში ვერ შეგვედავები. ბიჭო, დაჟე, აკაც არავინ არ ამბობს. ბიჭო, მან ჩავიდნენ წესით რა, იმიტომ რომ ერთი სხვადი ჩაწყნა მანდ ვიცი. მაგ მიმართულებით, მაგრამ მან ჩავიდნენ თუ არა, ზუსტი ინფო არ მაქვს. თულნე გადავხედოთ რავი. უნდა გადავხედოთ. აი, თამაიცა. ლაიტლები ხوار იმენ თან ამ 4 სტოკი. უნდა გადავაგდო. ნო. გურიკან ითნე იმი. ჰეროინტი და რა, რაგაცია ბიჭო ეს. სადი აკაუნტი დაითრიე რამე იყინე ბრატ. აკაუნტი რო არ არის ნორმალური. გემჩო. ცეთამ სამს დავწაროცებ. არავინ არა მე მგონი. ეცა. ფაქს დავითრიე და უკვე ვადმე. ბიჭო. ჰო. ამის მერე უნდა მოვიდე მე ბრატ. რატო? 5%-ზე ჩამომივიდა შეჩი. სროლა, ბრატ. ვერ გავიგე. 5%-ზე ჩამომივიდა თქო აი ბატონო. ამ ხელს. უნდა გავთიშე და დავტენო. ამ ხელს ეყოფა, მაგრამ ამის მერე უეჭველი უნდა გავიგე. ბიჭო, ვინაც არის თქვით, ბრატ. ჰალა. ჩემდე ნერი იყო. ჩადი გულს. ჩემ გამოგერ ჩუნჩი. ჩინიცა ნამე ხედა იყო ეს წესით ბოტი იყო, არ ვიცი. აა ხარ აი. ჰა? ისე. ფრიშკარი. არა, მაგრამ სიმღერ დამანი. არა გავთოლი ხო?
სიმღერას მას მეძებს. სტრიმზე ხარ ნიქსონ? სტრიმზე ხარ ნიქსონ? მე სალო. და როა IQ ნიქსონო, ტრენდს ინაში. IQ ჰოლიდეიაზი. დალაიქეთ სტრიმი, დალაიქეთ. ура вари бомбарвайт схედაო თუ სამის მერე შერასიძავ რჩები თუ დადიხარ ბიჭო რავია ბა ვითამაშე თუ ერთი ხე რავი მე ხოძე ვარ ბიჭო მე დაუტენი და მერე და რამდენი ხანი უნდა მაგ დატენო არ ვიცი გაჩიული რამდენი ხანი მოგვიდა ერთი 2 საათი მაინც უნდა ხო? შეიძლება. არის ვინმე ეს გიორჯიში? არა. ორმ მანქანა, აა შენ ხარ. 40 ნაბოი მეხوار გინდათ. რა? ora me snaipere minda adali vasa tsavit daitsa heli avigo nu vegar vegeb shields bicho khorgat da vobshe daitsa ert Ahora sí, pues. Tato es. Verga, Vicky. Ahora no está. Chao. Tokio, Zanat, Ingalde. Magar, ya. Ochinki me vidió, ¿sabes? ¿Eh? ოჩინკი მიდი. ოჩინკებს დავეცეთ. აა. ბოცვეთ. ორი ბოტი გაიძა მეტი რაგინა მე მაქ ერთი კილი გოგო. მეტი რაღაც გინდა. აი ერთი sorry. სუბუშა როდის იყო ხა ამ დროს სტრიმს თავდა ეს. ანუ უბრალოდ მე და მარა იდოსთაცო. კარი ბენზინი ჩავასხი შეჭრა. გოც ჩამოდი მარა. უნდა გადავიწე. დავაჭრი. კარგად დათ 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 მე შეწადე პირველ. ნახოცავებია ხალხი. არა. რაღაც კურსი გადავიდა. აი მე ეხანდა მე უშესთამოთ ნავატარო თქვა და მივა მივა ჩოხანე. კაც. ჩემსაც. მიდი ბარ მოვიდა და თავარც აუჩ გაი სკულს გამალავ ჰერდაჯი ის ვაითებში იქნება კამანდა წესით. აჰ.
ღია დარები ახლა დაიღო ორივე. Project Shady. Cartwheel in the shops, Tibet. Do you want to tell you what you're doing? I'm going to tell you. I'm going to tell you. I'm going to tell you.